აი მოვედი, ნუ მკითხავო. მარტო ხარ? მარტო როგორ ვარ? მთელი მსოფლიო თანამეგობრობა მიჭერს მხარს და კიდევ ვანო მერაბიშვილიც. მაგას არ გეკითხები. ახლა თუ ხარ მარტო? ხო, ახლა როგორც მითხარი, მარტო მოვედი. შემოდი, შემოდი. რაზე გიმკითხაო? კარდზე თუ ყავაზე? ყავა? ყავა ამ ბოლო დროს გულს მიჩქარებს. კარტი იყოს, კარტი. უხმარი კარტი წამოიღე? რაღაც კარტი კი წამოვიღე, მაგრამ არა მგონია უხმარი იყოს. ვიცი, შენ რა კარტსაც წამოიღებდი. როდის უნდა გაიზარდო? გადაყევი მაგ კარტებს. დაჯექი მანდ. ჩემ ხელში ხარ გაზრდილი. ბავშვობიდან გიცნობ. ჯერ კიდევ როდის გითხარი პრეზიდენტი გახდებიო? რატო ენა არ გამიხმა? რა? რა თქვი ვერ გავიგე? არაფერი. აგერ ვხედავ მოკლე გზას. მალე კაზიონის სახლში მოხვდები. პრემიერ-მინისტრის რეზიდენციაში? არა, რკინის კარს ვხედავ. ფანჯრებზე გისოსებით და შენც რაღაც გაცვია ზოლიანი. და ამ სახლში ვიღაც კაროლ ჯვარს მიყავხარ რა. სახელი მგონი ბიზე იწყება და ძინათი მთავრდება. აუ, ვიცი ვინც არის. რა გავაკეთო? როგორ უშველო ამ ამბავს? არ მინდა კაზიონის სახლში ვა. ეს კაცი უნდა დაამარცხო. თორემ სხვა შანსი არა გაქვს რა. კარგი. წავედი ახლა მე, მივხედავ საქმეს. დიდი მადლობა. მოიცადე, ჩეკი ამოგირტყა. ჩეკი არ მინდა, არა, იყოს. გიცნობ, კარგად გიცნობ. გახვალ აქედან და საგადასახადოს მომიქსევ. ასე უფრო მშვიდად ვარ გენაცვალე. მეგობრებო, მე ვიყავი ნუნუ მკითხავთან და ასე მითხრა რომ თუ ბიძინა ივანიშვილი არ დაამარცხე, ცუდად იქნება შენი საქმეო. აბა? მიშა, მაგას რა თუნდოდა ნუნუ მკითხავი, მაგაზე ხო მთელი საქართველო ლაპარაკობს. ყოველ შემთხვევაში ტელეფონზე. არა, რამე გეგმა უნდა შევიმუშაოთ. გვაქვს, სამი გეგმა გვაქვს. გეგმა ასეთია: ფულით გადავუხადოთ და წავა. ხო, მაგრამ რამდენი უნდა გადავიხადოთ? მიშა, ერთი დესიტიში რომ გადავუხადოთ, ვითომ არ წავა, ჰა? აბა, გეგმა მერა არის? თვითონ გადაგვიხადოს ფული და ჩვენ წავალთ. რამდენი უნდა გადაგვიხადოს? რამდენი? მიშა, ვითომ აი დესიტიში რომ გადაგვიხადოს, ცუდია, ჰა? თითოზე კაცო, თითო კაცზე დესიტიში, ჰო, თითოზე. კაი. ახლა მოდი და მესამე გეგმაც მითხარი. მესამე გეგმას ჰქვია გეგმა ეროს. გადაძვრები ღუბეზე 12 კაცთან ერთად და გამაგრდები ეზოში. მორჩა და გათავდა. მერე? მერე რამე გამოჩნდება. კარგი გეგმაა, მომწონს. რაც მთავარია აპრობირებული და ჭკვიანურიც. ხო, მაგრამ ღობეზე რო ვერ გადავძვრებით, სიგნალიზაციაა ღობეზე. კარი უნდა გავაღებინოთ მოტყუებით. ხო, მოტყუებით. ბიძინას პინგვინები ხო მოსწონს? ხო და პინგვინი უნდა შევაგზავნოთ. ოღონდ ნამდვილი კი არა, ჩვენიანი ვინმე პინგვინის ფორმაში გადაცმული. შევა და შიგნიდან გაგვიღებს კარს. მორჩა და გათავდა. ხო, ვინმე ისეთი უნდა შევაგზავნოთ, ხმას რომ არ იღებდეს, დინჯი იყოს და ძალიან ვერაგიც. ბიჭო, ზურა, ჯერ ვერ შეგამჩნიეს, ჰო? მიიქციე ყურადღება, რაიმე იცეკვე, ხო, იცეკვე. ვაიმე, დროზე წამოდი ზურა, დროზე, თორემ, ვაი. რა ხდება ვადო? რა ამბავია? მე მგონი ზურა დავკარგეთ მიშა, ხო, დავკარგეთ. ისე ზოგი ჭირი მარგებელია. ახლა რეზიდენციაში ერთი ჩვენნაირიც გვყავს, პინგვინი ზურა. მოდი ახლა მაგას დავავალოთ კარის გაღება. არა მიშა, ეგ ის ზურა აღარ არის, ხო. კარგი ბატონო, მაშინ სხვა რამე ვცადოთ. მე ვიცი რომ ივანიშვილს უყვარს ქალაქური სიმღერები და შევაგზავნოთ ვინმე მომღერალი. მე შევალ მიშა, მე ვიმღერებ, ხო. მაინც რას იმღერებ? აი ამას ვიმღერებ, ამას საქართველო მე პირობა მომიცია გემსახურო სიმართლისთვის ბრძოლაში ჰე. არა, ვადო, ეგ არ არის ქალაქური სიმღერა. რა ვიცი, ჩემთან სამსახურში ყველას მოსწონდა და აბა რა ვიმღერო? აი, თუნდაც ეს. ერთად დავსხდე და უცკიროთ, ხო, უცკიროთ, როგორ არ ხელს ზღვას ნიავი. აბა როგორ არ ხელს? ჩემო თბილი ქალაქო ვერ ავქაჩი, მაგრამ ხომ გავქაჩი, ო, გავქაჩი, აბა. არა, მიშა, რამე სხვა ვცადოთ რა, ქალაქური სიმღერა არ ყვარებია მაგას. რამე უფრო თანამედროვე რო ვცადოთ, ჰა? რეპი რო ვიმღერო? ხო, რეპი. დაჯექი ვადო, დაჯექი. სხვა რამე უნდა გავაკეთოთ. ბიძინას უყვარს ხელოვნება და ვინმე კარგი ნახატით რომ შევიდეს, აუცილებლად შეუშვებს. აი მიშა, მე მაქვს მაგარი ნახატი. თან მარტო მე მაქვს ეგეთი, ხო? აი კომუნისტების დროს დესიტ ტიში მაქვს მიცემული, ხო, დესიტ ტიში. აბა რა ნახატი გაქვს ეგეთი? მაჩვენე. გედია, ტბა და ისა კიდევ, ხო, დიდი როა, ჩანჩქერი, ხო, ჩანჩქერი. არა, მაგას მე მგონი არ იყიდის ვადო. მიშა, მეორეცა მაქვს, მეორეც, ორი გედი, ტბა და ისა, ჩანჩქერი, ხო. არა, მე დავხატავ კარგ ნახატს. არქიტექტორი არა ვარ, ჰა? უყურე შენ, არც ამ გეგმამ გაამართლა. არ ყვარებია ხელოვნების ნიმუშები ამ კაცს და მოკალი. ხო, აბა, გედები და ჩანჩქერი თუ არ გიყვარს, მაშინ რა მხატვრულ გემოვნებაზე უნდა ელაპარაკო მაგ კაცს? ვერ გამიგია, ხო. რა და ბერძნებს უნდა მივბაძოთ, ვადო. მაშინ მაღაზიის ვიტრინები ჩავანტვრიოთ და ისე კიდევ მანქანები გადავწვათ. ხო, გადავწვათ. არა, მთავრობა გადავაყენოთ და რეფერენდუმი ჩავატაროთ. მორჩა და გათავდა. ხო, აბა კი, შენც ეგ არ გინდა მერე? რა მინდა ვანო, რა? ხო, რა გინდა რა? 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 ხო, რა? და, что? რა? რა? გაჩუმდით ყველა. რა და ყველა ჩემი გადაყენება გინდათ, მაგრამ ვერ მოგართვით. კიდევ 30 წელი. ბერძნები, კიდევ ძველი ბერძნები ვიგულისხმე. ტროას ცხენი უნდა გავაკეთოთ. ყველანი შიგნით ჩავსხდეთ და კართან მივგორდეთ. მოწონს მაგას ხელოვნების ნიმუშები და შეიტანს. ხო, მაგრამ ტროას ცხენი უკვე დამწვარი პონტი არ არის? იქნებ სხვა რამე გავაკეთოთ. კარქი, მაშინ ტროას ზებრა გავაკეთოთ. ხო, ზებრა. ვა, კარგი აზრია, ხო ვიცი? ისე ვანო ხანდახან შენც იტყვი ხოლმე ჭკვიანურს. ჭკვიანური რა, აი ღიპიანი გაიშნიკის ჯოხს ვფიქრობდი და ვახ, ისე კარგად კი გაგეკეთებია ვანო. შამპანურიც არის და მსუბუქი მუსიკაც. ხო, მუსიკაც, მუსიკაც. ხო, მართლა. დარწმუნებული ხართ, რომ შიგნით მამალი ზებრა არ ყავს, ჰა? არა, მიშა არ ყავს. ზუსტად ვიცი. ხო. არა, გასაგებია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მაინც ადგილი გამიცვალე. წინ გადმოვჯდები. რა იცი რა ხდება, ჰა? დროზე გააღე, რაღაც უცდი, ჰა? შევედით, მე მგონი შევედით. ვაიმე! ვანო, ჩართე ავარიული განათება. სადა ვართ ვანო? ფანჯარა გამოაღე. გიგა, ახლა შენ გააღე ფანჯარა. ვაიმე, ეს სად მოხვდით? რა არის ეს? ა? რამე ვქნათ ვანო? ქენი რამე რა? თორემ ჩამოგვეშალა ეს ქვეყანა. მე რა ვქნა მიშა? ხო, რა ვქნა? ეხ, მიშა, ხო გეუბნებოდი, აგვეღო ის დესი ტიში და წავსულიყავით. ხო.